გაატარეთ ხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. ქართული მოსახლეობის მასობრივი დაპატიმრება აფხაზეთში ახალმა მარიონეტულმა რეჟიმმა გალის რაიონში მცხოვრები 25 ქართველი აფხაზური პასპორტების არქონის გამო დააკავა. დაკავებულებს ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის გამო ადმინისტრაციული ჯარი მათ 15 დღით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდათ. ნაწილმა საპატიმრო ფულადი ჯარი მის გადახდის შემდეგ დატოვა, თუმცა მიიღო მკაცრი გაფრთხილება, რომ აფხაზური პასპორტების არქონის შემთხვევაში სერიოზული პრობლემები შეექმნებათ. ექსპერტი ირაკლის კიტიშვილი მიიჩნევს, რომ პასპორტიზაციის პროცესი ოკუპირებული რეგიონის დე-ფაქტო პრეზიდენტს საერთაშორისო საზოგადოების თვალში რეგიონის ლეგიტიმაციისთვის ჭირდება. ისინი ეძებენ იმ გზებს, რომლითაც აიძულებენ ქართველებს აიღონ ეს პასპორტები, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ქართველი აიღებს პასპორტს, ისინი უკვე ოფიციალურად დაფიქსირდებიან და ოფიციალურად შეძლებს, ასე ვთქვათ, ანქვაბი ამ საკითხით ოპერირება საერთაშორისო არენაზე და იტყვის, აი ამდენი აფხაზია დაბრუნებული, ამდენი აფხაზური პასპორტი, ამდენი უფროსი ბოდიში ქართველს და ამდენი ქართველი ცნობს აფხაზეთის დამოუკიდებლობას. ხა მეორე საკითხია, რომ ქართველებს პრინციპში ვისაც იქ ცხოვრება უნდა, სხვა გამოსავალს ფაქტიურად აღარ უტოვებენ. პასპორტიზაციის განახლებული პროცესის გარდა ახლადარჩეული დე-ფაქტო პრეზიდენტი ეგრეთ წოდებულ სამთავრობო ცვლილებებსაც გეგმავს. ალექსანდრე ანქვაბი ხელისუფლებას ოპოზიციას და მთავრობას შორის ერთი შეხედვით თანაბრად ანაწილებს. აფხაზეთში მიმდინარე მოვლენების შეფასებისას ექსპერტთა კლუბის კიდევ ერთი ექსპერტი გოჩა გვარამია თვლის, რომ ოკუპირებულ რეგიონში ახალი ცოცხი დაგვას იწყებს. ახალი ცოცხი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ანქვაბია. აქ მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ ჯერ მიუხედავად იმისა, რომ როგორც არ უნდა უტრიალოდ ამ საკითხს ადგილობრივმა მოსახლეობამ, ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრებმა მოსახლეობამ, ანქვაბი ნამდვილად აირჩია. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ინაუგურაცია არ ყოფილა, ანქვაბმა უკვე, ასე ვთქვათ, თავისი კლანჯები გამოაჩინა. კრემლის მიზანი არის ერთი, მსოფლიოს დაანახოს აფხაზეთი როგორც დემოკრატიული სახელმწიფო, მოდით აქედან გამოვიდეთ. ამ შემთხვევაში კრემლს აწყობს ასეთი პოლიტიკა. დემოკრატიობანას თამაში ოკუპირებული რეგიონის ლეგიტიმაციის სურვილი და კრემლის გეგმის თანმიმდევრული შესრულება. ასე ანქვაბის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს საქართველოს პარლამენტში აფასებენ. სამთავრობო გუნდში აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფალთა ქმედებას სისხლის სამართლებრივ დანაშაულს უწოდებენ და მარიონეტულ რეჟიმს საერთაშორისო ნორმებს ახსენებენ. ეთნოწმენდა ადამიანის უფლებების შელახვა, ეს კიდევ ერთხელ დასტურდება. თუმცა ეს მარიონეტები აქ გადაწყვეტილებას არ ღებულობენ. ეს გადაწყვეტილება არის რუსეთის ფედერაციის საოკუპაციო რეჟიმის მიერ და მარიონეტები არიან მხოლოდ აღსრულებლები იმ დაკვეთის, რაც მოდის კრემლიდან. რა თქმა უნდა, არაფერი არ შეიცვლება, უბრალოდ დაზავდნენ კრემლის მესვეურები, სხვადასხვა ფრთები სტონეზე და ეს იმას ნიშნავს, რომ გადანაწილება სამფარგლებში მოხდება და ამ კრიმინალურ თანხების გათეთრებაში, მის მოპარვაში, შემდეგ უკან მოსკოვში, ეგრეთ წოდებული ატკატის დაბრუნებაში ყველაფერთან მიიღებს მონაწილეობას. რუსეთის ფედერაცია ამკაცრებს რეჟიმებს, როგორც აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში, ეს ბოლო პერიოდში ძალიან კარგად იკვეთება და მიზანიც გასაგებია, იმიტომ რომ ბუნებრივია რუსეთის ფედერაციის ეშინია კონტაქტისა აფხაზეთის ოკუპირებული აფხაზეთის და ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ფაზგურის გარეთ. მიუხედავად ამ ცდელობებისა რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ბუნებრივია ჩვენს თანამოქალაქეებს აფხაზეთში, აფხაზი ეროვნების თანამოქალაქეებს, ჩვენს თანამოქალაქეებს ოსეთში ძალიან კარგად ესმის რა დადებითი პროცესები მიმდინარეობს საქართველოში და განვითარება მიმდინარეობს საქართველოში და გარკვეული პერიოდის შემდეგ მოხდება რუსეთის ფედერაციის განდევნა ამ ტერიტორიაზე. რამდენად კარგად დაგვის ეგრეთ წოდებული ახალი ცოცხი ოკუპირებულ რეგიონს რთული სათქმელია, თუმცა ფაქტია, რომ აფხაზეთში მიმდინარე პროცესები დღითიდღე უკონტროლო ხდება. გაატარეთ ხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით.